ქართული ოცნების ქუთაისის ოფისში ჟურნალისტებთან დაპირისპირებას გამორიცხავენ. დღეს გამართულ ბრიფინგზე კოალიციის წევრებმა ეგრეთ წოდებულ მედია ჯგუფის ბრალდებები უარყვეს. შემთხვევა 20 ივლისს ქუთაისში გუბა სანიგიძის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს მოხდა. მედია ჯგუფის წევრების თქმით, სანიგიძის დაცვა მათ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ქართულ ოცნებაში ამ ფაქტს უარყოფენ, მათი თქმით, ეს კოალიციის დისკრედიტაციის მცდელობაა. ჩვენ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობა ჟურნალისტებზე. ეს არის ხალხი, რომელიც დემოკრატიული პროცესებისათვის აუცილებლობას წარმოადგენს.